ბევრი ადამიანი იტყვის, რომ სადაზღვევო კომპანიები შეიძლება არ იყოს. აი იმ ბიუჯეტიდან, საერთო ბიუჯეტი, რაცაც ხარჯავთ ჩვენ საქართველოში, ვყოფთ ერთ სულ მოსახლეზე, რამდენს ხარჯავთ ერთ ადამიანზე საერთო ბიუჯეტი და მაგალითად ეს არის 290 ლარი, იყო 2018 წელს და თუ ადამიანს უნდა რომ კერძო დაზღვევაში წავიდეს, შეუძლია ამოიღოს ეს 290 ლარი საერთო, ასე ვთქვათ, ყულაბიდან და წავიდეს და კერძო დაზღვევასთან მივიდეს. აჰა, მე მოვედი ჩემი 290 ლარით და ზემოდან დამიმატე კიდე თუმცა მანდ გაანგარიშება გვაქვს, ბარემ ახლა ვიტყვით, რომ პაციენტის რისკის და მიხედვით, ვთქვათ, სხვა იქნება, ვთქვათ, პენსიონერზე ან ასე შემდგომ სხვადასხვა დაავადების რისკების მქონე ადამიანზე და სხვა იქნება სხვა ასაკობრივ ჯგუფზე, მაგრამ პრინციპი ეს არის და ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც გიორგი ამბობს, ეს არჩევის ვარიანტი და კონკურენციის ვარიანტი სადაზღვევოებს შორის, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრ პაკეტში, ვთქვათ, იგივე საყოველთაო ჯანდაცვაში უბრალოდ არ უნდა იყო იქ და აკრძალული გაქვს, ვთქვათ, დაიმატო რაღაცა, დაიშენო რაღაცა პაკეტი. გაურკვევლობა, რომ რას ფარავს კერძო დაზღვევა, რას ფარავს სახელმწიფო პროგრამა, ამაში გარკვეული პრობლემები გვაქვს, შესაბამისად ვამბობთ. ხარ სახელმწიფო პროგრამაში, იღებს სრულ დაფინანსებას პირველად ჯანდაცვაზე, იღებ ასე ვთქვათ, იმ დაფინანსებებს, რაც დღეს არის, ასე ვთქვათ, საყოველთაო ჯანდაცვით, მაგრამ გინდა წახვიდე კერძო დაზღვევაში, ამაშიც გეხმარები, არ არის პრობლემა. აგერ ბატონო, თანხა, რომელიც შენ საერთოდ ფულიდან ერთ ადამიანზე გეკუთვნის, დაამატე ზემოდან თანხა, მიდი და ვთქვათ, არ ვიცი, რაღაცა უკეთესი მოსახულება. თანხებთან დაკავშირებით ერთს დავამატებ, რომ აი თუ დააკვირდებით და მთლიანი ბიუჯეტშიც დაახლოებით იგივე ტენდენციაა, რომ ბოლო წლების განმავლობაში საერთო ბიუჯეტს თუ შევადარებთ, წილობრივად პირიქით მცირდება კიდევაც ჯანდაცვის წილი. ანუ თუ იყო მილიარდ 94 მილიონი შარშან წინ, შემდგომ მილიარდ 90, მილიარდ 100, ანუ ჯანდაცვის დაფინანსება ჩვენ კი ვამბობთ, რომ გაიზარდა, კი, გაიზარდა 13-15 წლებში, მაგრამ ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ის ფაქტიურად არ იზრდება. ბიუჯეტთან შედარებით პირიქით მცირდება და ნუ აღარაფერს ვამბობ დოლართან მიმართებაში კიდე კატასტროფულად მცირდება. ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამა, რა თქმა უნდა ითვალისწინებდეს სხვადასხვა კომპონენტებს და აქ არის ჩამოთვლილი ეს კომპონენტები და აქ სხვათა შორის ეხა ჩვენ არა გვაქვს დროის ფორმატი, არ გვაძლევს საშუალებას, თუმცა ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებები გვაქვს იგივე ფსიქიკური ჯანმრთელობაზე, ხო? აი, მაგალითად ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე, რომლითაც მსოფლიო სტატისტიკაა, რომ ყოველი მე-6 ადამიანს ასეთ ის პრობლემები აქვს ფსიქიკურ ჯანმრთელობაში. წარმატებული და განვითარებული ქვეყნები ხარჯავენ GDP-ს, მშპ-ს 4%-ს და აქედან 1,2% არის პირდაპირი დანახარჯები ჯანდაცვის. ჩვენ რამდენს ხარჯავთ? 28 მილიონს. რომელიც მშპ-სთან მიმართებაში რაღაცა 0 რაღაცა პროცენტია, ხო? ანუ აბსოლუტურად მიგდებულია ეს დარგი, ასე რომ ვთქვათ, ინფრასტრუქტურაზე აღარაფერს ვამბობ. მაშასე, იგივე სასწრაფო და სხვა პროგრამა. შემდეგი საკითხი, როგორც გითხარით, თვითონ მე გადაწყვეტეს ერგო მომეხმარა ძალიან ბევრი ადამიანი. იანვარში დავაფუძნებთ ონკოლოგიის მართვის ცენტრს, რომელიც იქნება არაკომერციული იურიდიული პირი, ვისი მიზანიც არის თქვენთან თანამშრომლობა, დარგის სპეციალისტებთან თანამშრომლობა და მთავარი მიზანი რა არის? შევქმნათ, ასე ვთქვათ, ცოდნის ბანკი საქართველოში. რა პრაქტიკები არის საერთაშორისოდ ყველაზე კარგი, რა პრაქტიკები არის საქართველოში, მოვახდინოთ ამათი სინერგია და შევქმნათ გარკვეული, ასე ვთქვათ, სისტემური მიდგომა, რა პროგრამა სისტემური ასე ვთქვათ, მართვის მექანიზმი უნდა არსებობდეს ონკოლოგიურ დაავადებების წინააღმდეგ ბრძოლაში, ასე ვთქვათ, ქვეყანაში, ხო? აი ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივაა მართლაც და უბრალოდ გავამხელ, რომ გიორგი აი ბოლო 5-6 თვეა ძალიან აქტიურად ფიქრობდა ამას და დიდი მადლობა. ანუ ეს იქნება ჩვეულებრივი საოფისე სივრცე, სადაც ერთი მხრივ მოდის მოქალაქე და იღებს ინფორმაციას ყველა ტიპის შესაძლებლობაზე, თქვათ, საქართველოს ფარგლებს გარეთ ონკოლოგიურ დაავადების მკურნალობასთან დაკავშირებით, მაგრამ გაცილებით მეტი ეს იქნება მექანიზმი, რომელთაც ჩვენ შევეცდებით დავაფინანსოთ სამეცნიერო კვლევები, შევეცდებით უпроსტად მივიღოთ მონაწილეობა ამ კვლევების დაფინანსებაში, ასევე სამეცნიერო კონფერენციები, დისკუსიები, სტაჟირებები, ექიმების, პრაქტიკის გაცვლა, ცოდნის გაცვლა და ასე შემდეგ. და რაც თავარია, გვაქვს მოდელი, რომელი მოდელითაც გვინდა რომ საქართველოში ასე ვთქვათ, ონკოლოგიის მიმართულებით ხდებოდეს სახელმწიფოს მონაწილეობა, მუშაობა და ეს მოდელი შედგება 4, ასე ვთქვათ,
სამი კომპონენტისგან. პირველი ეს არის სიმსივნური შემთხვევების კვლევა, ეს არის პრევენცია, სკრინინგი, პირველი თავისი რისკ ფაქტორების გამოკვლევით, გენეტიკური ტესტებით, მაღალი რისკის ჯგუფების მიზანმიმართული სკრინინგით, რომლის მიზანიც რა არის, რომ შემთხვევები საერთოდ შემცირდეს, ხო, სიმსივნების. მეორე ეს არის ადრეული დიაგნოსტიკა და რაზეც ნაწილობრივ უკვე ვისაუბრეთ, რომ პირველადი ჯანდაცვის მოდელში როგორ იქნება ეს ინტეგრირებული და შემდგომ უკვე რადიკალური მკურნალობა თავისი ტრადიციული მკურნალობებით და ძალიან მნიშვნელოვანია ეს მეოთხე სვეტი, რაც გულისხმობს პალიატიურ მკურნალობას, შინმოვლას და მათ შორის თანამედროვე, კი, რა თქმა უნდა, და მათ შორის თანამედროვე მიდგომებით, რომელიც ახლა წამყვალ ქვეყნებში ინერგება და დანერგილია ბევრგან, ეს არის დისტანციური მაღალი ტექნოლოგიების გამოყენებით, როდესაც ხდება ბინაზე პაციენტის მოვლა და ექიმის ან სამედიცინო პერსონალის და პაციენტის, ასე ვთქვათ, ურთიერთობა. ამაზე სხვა შორის პანელზე ჩვენ შეგვიძლია უფრო დეტალურად გავშალოთ ეს. თავარი ის არის, რომ ეს არის გარკვეული მოდელი, რომელიცაც ვფიქრობთ, რომ აი პროცენტული დანახარჯებითაც არის, სად რამდენი უნდა დაიხარჯოს სახელმწიფოს მხრიდან დაახლოებით დათვლის საერთაშორისო პრაქტიკებით, მაგრამ რა თქმა უნდა, ონკოლოგიის ეროვნულ ცენტრთან ერთად და სხვა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან ინსტიტუციებთან ერთად ამაზე უნდა ვიმუშაოთ. ამას ახლა, რა თქმა უნდა, ჩვენი მართვის ცენტრი ვერ დააფინანსებს ამ მთელ ონკოლოგიის მკურნალობას, მაგრამ ეს არის ის, რისთვისაც დავიწყებ ბრძოლას, რომ სახელმწიფომ სისტემურად დაიწყოს მუშაობა ონკოლოგიურ დაავადებებთან დაკავშირებით. პრევენცია, მკურნალობა და ყველა ეს მიმართულება რო იყოს დაფარული და არა ფრაგმენტულად რაღაცა ფრაგმენტული ქმედება. რო შევაჯამოთ ჩვენი პრეზენტაცია, ჩვენ გვაქვს კიდევ ბევრი, ასე ვთქვათ, ინიციატივა, მაგრამ რო არ დაგღალოთ და გადავიდეთ უკვე დისკუსიაზე. პირველი კონკრეტული მოდელი წარმოვადგინეთ, როგორ შევამციროთ წამლის ფასი ინტერნეტ აფთიაქების მეშვეობით, რომელსაც აქვს სპეციალური ლიცენზირების სქემა, ანუ ფიზიკური აფთიაქის მქონეს ვერ ექნება ინტერნეტ აფთიაქი, ფასნამატი მხოლოდ 20%, პირდაპირი გამჭვირვალე კონტრაქტები. მეორე, მაქსიმალური ყურადღება პირველად ჯანდაცვაზე და პირველად მედიცინაზე, პრევენცია და კიდევ ერთხელ პრევენცია, რა ძალიან მნიშვნელოვანია და ოჯახის ექიმის, ამბულატორიების ქსელები, რომლებიც ასევე ვერ იქნებიან სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული, არ იქნება ვერტიკალურ, ასე ვთქვათ, მონოპოლიურ სისტემაში რომ ჩაერთონ ისინი. მესამე, ეს არის საქართველოს როგორც ჯანდაცვის რეგიონალური ცენტრი, ჰაბი, ამაში თქვენი პროფესიონალიზმის ჩვენ გვჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ აჩვენებს ქართული სამედიცინო საზოგადოება თანამედროვე სოფლიოს ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, უფრო მეტიც უკვე გვაქვს დარგები, რომლებიც ნაწილობრივ ასრულებენ ამ ფუნქციას და შეგვიძლია უფრო გავზარდოთ, როგორც არის სტომატოლოგია და რეპროდუქტოლოგია. კი ბატონო, და მეოთხე ეს არის ონკოლოგია. ჩვენი მხრიდან ონკოლოგიის მართვის ცენტრი და იმედი გვაქვს თქვენთან თანამშრომლობის და თქვენთან ერთად უკვე კონკრეტული პროექტების განხორციელების, რომ მართლაც სისტემურად ვიმუშაოთ და ყველაფერი ამაში ინტეგრირება თანამედროვე ტექნოლოგიების ელექტრონული ჯანდაცვის, რასაც მარტივად რო ვთქვათ, ინტეგრირება. მაშასე ძალიან დიდი მადლობა პირველი ფაზისთვის. ეხლა გვექნება დისკუსია ამ თემებთან დაკავშირებით დარგის სპეციალისტებთან ერთად, ყველას, ანუ მთელ დარბაზს აქვს შესაძლებლობა ჩაერთოს ამ დისკუსიაში კითხვა-პასუხით. დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ იმისთვის, რომ ამდენი ხანი მოგვისმინეთ და იმედია, რომ ძალიან არ დაგღალეთ ამ მოსმენით და იმედია, რომ საინტერესო იყო ის, 15 წუთში ვერ ჩავეტიეთ მაინც. 15 წუთში მაინც ვერ ჩავეტიეთ.